ზუგდიდის რაიონულმა სასამართლომ კი რევაზ ხულორდავას 7 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. სენაკის საკრებულოს წევრს ირაკლი ალასანიას თანაპარტიელს, მოსამართლე დავით კეკენაძემ, ბრალი განზრახ მკვლელობის მცდელობაში დასდო. დაცვის მხარის შეფასებით ხულორდავა პოლიტიკური პატიმარია და ის შემთხვევის ადგილას საერთოდ არ იმყოფებოდა. ხულორდავას ახლობლები დამნაშავედ ვინმე თემურ ლუტიძეს ასახელებენ, რომლის დაკითხვასაც დაცვის მხარე 6 თვის განმავლობაში უშედეგოდ იწყობდა. გაუნძებელმა პროკურორმა სასამართლომ იცის, რომ რევაზ ხულორდავა არათუ დამნაშავე არ იყო და მისი ქცევის შეფასება საერთოდ იქ არ ყოფილა, მაგრამ იზოლებული ხდებიან დაემორჩინონ ასეთ უსამართლო პოლიტიკურ ნებას და გამოიტანონ გაუმტყუნებელი განაჩენი და ადამიანს დააბრალონ მკვლელობის მცდელობა. თემური ლუტიძე არის ეს ადამიანი, სენაკში ცხოვრობს, თბილისის ქუჩაზე. მე მისი მეზობლები მოვიდნენ ჩემთან და მიიწეს, ვაიმე ეს რა გავიგეთ, რომ თურმე ჩვენი მეზობლის გაკეთებული ყოფა ეს ადამიანი ხა იმალება რუსეთშია. ეს განაჩენი სწორედ უკავშირდება მის პოლიტიკურ საქმიანობას და არა რეალურად ჩადენილ აქტს, რომლის ჩამდენიც ასევე მთელმა სენაკმა იცის და რომელიც ნამდვილად არ არის რევაზ ხულორდავა და ესეც ცნობილია კარგად. მიუხედავად ამისა, სასამართლომ მიიღო ეს გადაწყვეტილება ბუნებრივია პროკურატურის შარვით და მასთან შეთანხმებით.